ქვეყანა ყველა იცის შეიძლება და გამოვიდეთ და დაგველაპარაკეთ. მურა მე ხო ველაპარაკე არა მითხარი შეხვედრის ჩანიშნა გინდოდა. კი, ორშაბათს როცა ჩაინიშნება შეხვედრა, როცა ხო, ჩვენი ნება არის ზუსტად ერთ თვეში დანიშნავ ერთ წელიწადში. ჩვენ თუ მყიდავთ მაგ შეხვედრებს შენ ჩემთვის აღარ დაგირეკავ. რატო უნდა დამერეკა? ყოველ დღე უნდა ვიყოთ ქვეყნამ უნდა რა. სიტყვას ენდობი ჩვენი უფლებები. დროზე ჩვენ უნდა შევთანხმებულიყავით, როცა შენ უნდა გადმოგერეკა, ისე და აღარ გადმომირეკა. შენ მითხარი სამშაბათს შეიძლება შეხვედრა. მე ეგეთ სიტყვები არ მიტყობს, მე გითხარი შენ მიერ ჩავნიშნავთო დროს ხო და შევთანხმდით შემოდი. ჩაინიშნება შეხვედრა და შენ მოდი. არ გვინდა შემოსვლა ჩემო ბატონო, გამოვიდეთ. რამდენი ხალხი ვარ დამოსული და ხელფასზე გაგვეცით ხელფასზე ჩამოდი ბიჭო დამო. რას ვიპირებთ 2000 დაუსახლებელ ჭიათურაში. 2000 დაუსახლებელს რას უპირებთ ჭიათურაში? იქნება თუ არა? ვერ გაკეთებ მაშინ ვინ მოსუსახებელი და ვის ხელშიდაც არის. რას ქვია დადი ეს ეს აუცილებელი რა კაია რაღაც გეხება რაღაც არ გეხება. შენ თქვენ ხართ სამეთვალყურეო საბჭოს წევრი. მოუძახე ვინც არის. ამ ჯგუფის CMC ჯგუფის და კეთილ ინებეთ გაგვეცით პასუხი. ხან ეხება, ხან არ ეხება. რაც გინდა გეხებათ, რაც არ გინდა გაგეხებათ. მასე არ არის მაგ არ 2000 ადამიანი რო დატოვე უმუშევარი რას უპირებ? გაგვეცი პასუხი. სამეთვალყურეო საბჭოს წევრი ხარ? პასუხისმგებელი პირი ხარ? როგორც ხონელია, როგორც კიდე სხვა კიდე ერთი. გაგვეცი პასუხი, რას უპირებ 2000 ადამიანს? შიათ ამოვიდა სული. შიათ ხარ. რას ვიტყუებ? რა ვიტყუებ დოკუმენტებში რა გიწერია? რა? მერე სამეთვალყურეო საბჭოს რა გიწერია? გვაჩვენე სია ვინ დაასაქმე? გვაჩვენე სია ვინ დაასაქმე? ჩვენ ვიტყუებით თუ თქვენ იტყუებით ბიჭო? სია გვაჩვენე ვინ დაასაქმე? რამდენი დაასაქმე? რატო არ არის ღია? ვითომ პარლამენტში ვართ ჩვენ. შეხვედრა კი არა, გამოდით. ვალდებულება შეასრულეთ. ხელფასი ამ ხალხს ეკუთვნით თუ არა? ესმის? ხელფასი ბოლო-ბოლო. სიტყვებზე ნუ დაგვჯდევთ აქ პრობლემა არ იცი რაღაცა არის. მოიძახი, პრობლემა არ იცი რაღაცა არის. საქმე გააკეთეთ. აქ ხალხი ავადმყოფით გასდან მოშიმშილებთან. პრობლემა არ იცი რაღაცა არის. ხო მიძახი ახლა შორიდან ასე და ისე. მოტრიალდია. მგონი არა არ მოგეთხოვება თუ მელაპარაკები მითხარ. იცავ ტერიტორიის უსაფრთხოებას ვერ შეგიშენებ. ვერ შეგიშენებ. რა დავაზიანებ? ვერ შეგიშენებ. ჩანიშნე შეხვედრა. ჩანიშნე შეხვედრა. ჩანიშნე შეხვედრა. ხელფასი ჩანიშნე და შეხვედრა შენ. მოსული ხარ, მე კი ჩანიშნა, რა გინდა მოვედი. არა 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 ბიჭო, ოთხი თვიანი ხელფასი აგრესიულია საუბარი. კიდე შეხვედრა დაიღო ადამიანებს შეხვედრა ჩანიშნე შეხვედრა. ჩანიშნულია შეხვედრა, გამოვიდეთ და ველაპარაკეთ. რა იცი გაგიგია ამდენი ხალხი ჩანიშნული არ ვარ? ოთხი თვე რო ხელფასი არ გვიღია კიდე ჩვენ. დაიღო.